მოგი სამები ცულია საქართველოს. ჩვენ საბერძნეთში ყოფნა მიგრანტთა სახელით სოლიდარობას უცხადებთ ადგილი ათასობით ადამიანის მოხდას. რათა წმინდა ვერტიკულოს აღუდგეს მხრებს სამყარო. ჩვენ ვფიქრობთ, რომ მამა გაბრიელის მოძახისა და სულიერი შრომის ტაძარში დაბრუნება დიდი მადლი გაყვება ერზე და მთელ საზოგადოებაზე. რათა მამა ნიკოლოზი არის უბრუნებო წმინდა მოძღვარი დიდი წინასწარმეტყველება და როგორც მამა გაბრიელი ამბობდა მრავალთა მკურნალიდან უგეშის წერდა. ჩვენი წმინდა და წმინდა მოვალეობა სიცოცხლეშივე გაუქმდება ჩვენთვის თავგანწირული და ჯვარცმული შემოსილ მოღვაწეს მამა გაბრიელის ჩაუს და ქართველი ხალხის უსაყვარლეს მოძღვარს მამა ნიკოლოზს. საბერძნეთში აქტიურად მიმდინარეობს ხელმოწერების შეგროვება. ჩვენ ვიმედოვნებ, რომ საქართველოში შეისმენენ ჩვენს თხოვნას. ხალხის ასეთი დიდი აქტიურობა მაუწყებელია იმისა, რომ ხალხის ერთადერთ მოთხოვნას დადებითად გადაწყვეტენ. ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ მამა ნიკოლოზი დიდებით დაბრუნდება სვეტიცხოვლაში. ხმა ღვთისა და ხმა ერისა. ამინ.